ესე იგი, ამ ლექციაზე შევეცდები, რომ რაღაც, ანუ live coding-ი იყოს, ანუ რაღაც ამოცანა გადავჭრათ და ანუ ესე იგი, როგორ უნდა ვიფიქროთ, როდესაც ნუ რაღაც ამოცანა გვაქვს გადასაჭრელი. მთელი ამ ლექციის მოყვება მე იქნება. ანუ პირველი ხა ცხადია, რომ ესე იგი, მთელი კურსი არ ასწავლის, ამ კურსის ფარგლებში არ ისწავლება ესა რა ქვია, Java-ზე პროგრამირება, ხო, ან რაღაც Swing-ის ბიბლიოთეკა, როგორ დავხატო, ანუ ეს თემა კურსის ფარგლებში, ანუ ეს თემა, ნუ ცხადია ხარ, როგორღაც უნდა იქ ფანჯარას გააკეთოთ და მე ბათონებიც მიამაგროთ და ასე შემდეგ, მაგრამ ცოდნა რაც მე გამოცდაზე შემოწლება და პრინციპში რაც ამ კურსიდან თქვენ უნდა აიღოთ, ანუ ეს არ არის რა. თავარი ცოდნა არის, ანუ როგორ ფიქრობ, როდესაც მე ამოცანის რაღაც ამოცანა მაქვს გასაკეთებელი რა, ამოცანა დასმული და მე ანუ რა როგორ ვაზროვნებ, მთელი მუღამი არის ობიექტი ორიენტირებული პარადიგმის ცოდნა. ხო, ამ კურსში რასაც ნუ ძირითად აქცენტს იდეაში ვუთმობთ. ხო, ესე იგი, აქამდე რა გავიარეთ, ახლა რაღაცები უკვე პრინციპში რაღაცები უნდა გვესმოდეს რა. მაგალითად უნდა გვესმოდეს, რომ ტესტები ძალიან მნიშვნელოვანია და test driven development-ი კაიპონტია. ჯერ ჯობია ტესტი დავწეროთ და მერე შესაბამისი კოდი ტესტ მივაბოთ, ხო? რაღაც ესე პატერნ, ესე იგი, გავიარეთ პრინციპში რა არის inheritance-ი, ხო, მემკვიდრეობითობა, რა არის ინტერფეისები, რისთვის გვჭირდება ინტერფეისები, რა ეს კონტრაქტია. გავიარეთ როგორ შეგვიძლია data type-ების შექმნა, ხო, monolith ტიპების შექმნა და რა არის აბსტრაქტული ფუნქცია, რა არის invariant-ი, რომ monolith-ს თავის invariant-ი უნდა ქონდეს, ну, ასე შემდეგ. გავიარეთ გარკვეული პატერნები, თუმცა ანუ ესე იგი სიღრმისეულად ცხადი არა დიზაინ პატერნებზე საუბარი, რაღაც MVC ვიცით რა არის, ხო, იქ listener-ი ვიცით რა არის და რაში გამოიყენება და ანუ პრინციპში გვესმის, რომ ანუ მთელი ეს კოდის წერის პროცესი რაღაც პონჩი არის, აი ობიექტები ერთმანეთთან როგორ ურთიერთქმედებენ, ამის ანალიზის, ანუ ეს ამის ანალიზი რა. აი ეს თუ სწორად გაქვთ ანალიზებული, მაგრამ კოდი ძალიან მარტივად იწერება ხოლმე როგორც წესი და შესაბამისად ცვლილებებით და ესე რა ქვია, მერე maintenance-იც მარტივია ხოლმე ასეთი კოდის. ხო, ესე იგი, მოდი ახლა ესე იგი ეს ცოდნა რაც დაგვიგროვდა, მოდი გამოვიყენოთ და ერთი ამოცანა გადავჭრათ. ნუ ამოცანა მარტივი ამოცანა არის, რაღაც კალკულატორი დავწეროთ რა, მოდი. Java-ზე ავდგეთ და დავწეროთ კალკულატორის პროგრამა, რომელსაც შეუძლია რაღაც რიცხვის ზემოთება გამოიყენო, განროლება გაყოფა და ნუ ასე შემდეგ. ჩვეულებრივი კალკულატორი რა წარმოგიდგენია. ესე იგი ახლა ეს კალკულატორი დავწერეთ, ანუ ავირჩიე, იმიტომ რომ ნუ ცხადია ყოველას გამოყენებული გაქვთ ალბათ და ნუ ყოველასთვის გასაგებია რა არის ამოცანა. ანუ ამოცანა პრინციპში ჩამოყალიბებულია, შეგვიძლია ვთქვათ და ცალსახა, ანუ ვიცით რა არის ამოცანა რა, ანუ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ დოკუმენტაცია გვაქვს ამოცანის, ანუ რა უნდა გაკეთდეს, ნუ იმიტომ რომ გასაგებია კალკულატორი პრინციპში რაც არის, ხო? ნუ ავიღოთ მაგალითად ესა აი ასეთ ეს კალკულატორი რა. როგორ? ხო, ნუ გასაგებია, ხო, ანუ რაღაცას გამოვაგოთ რაღაცა და ნუ ტოლობას თუ დავაჭერთ. რა? ხო, ნუ კაი, ანუ ჩავთვალოთ, რომ სწორად მუშაობს, ნუ ალბათ სწორად მუშაობს. მაგრამ ნუ გასაგებია, ხო, ნუ კალკულატორი რაცაა გასაგები. ასე თუ ის. კაი, ესე იგი, ხო, ესე იგი, ამოცანა პრინციპში ჩამოყალიბებულია. რა, ხანდახან არის, ხდება ხოლმე ცხოვრებაში ისეთი შემთხვევები, როცა ამოცანა არ არის ჩამოყალიბებული. ანუ არის, ესე იგი, როგორც წესი, ამოცანა ამ არსებობს ასეთი როლი, რაზეც მე პრინციპში კიდევ უფრო დეტალურად ვისაუბრეთ, ოუნერის როლი, ანუ ეს არის ტიპი, რომელმაც იცის, რისი გაკეთება უნდა. ანუ ესაა ოუნერი, რომელმაც იცის, ესე იგი, საბოლოო პროდუქტი რაც უნდა გააკეთოთ, ნუ რა არის დაახლოებით, რა. და ნუ ასე ამ შემთხვევაში ახლა ეს შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ამ ოუნერმა დაგვიწერა დოკუმენტი, რომელშიც დეტალურად აღწერილია ეს, ესა რა ქვია, ეს კალკულატორი რას აკეთებს, ნუ რომელიც ავიკითხეთ და გავიაზრეთ და ნუ გესმის. ხშირად ასეთი შემთხვევა არ არის, უფრო ხშირად ასე თქვა, დოკუმენტს წინასწარ არავინ არ წერს, ანუ ძველი მიდგომა იყო, waterfall-ის მიდგომა, რომელიც ახლა შეიცვალა და ეს რა უნდა გაკეთდეს, ამაზე საუბრობენ, ანუ სპეციალური, მოკლედ
განსხვავებული მიდგომა შექმნის ამ პროგრამულ ჟურნალებში შექმნის პროცესების, ანუ განსხვავებული მიდგომა, ანუ რომელსაც სკრამი ქვია მაგალითად, ანუ agile მიდგომები. როდესაც ანუ ეს რაღაც დიზაინ დოკუმენტ თავიდან, ესე იგი, უფრო სწორედ აღწერა ამოცანის აღწერა თავიდან არ არის, ხო, ჩამოყალიბებული, თუმცა გზადაგზა კეთდება ხოლმე. რაც, ну, პრინციპში შეიძლება იცოდეთ, ანუ თუ მე რაღაც დრო დაგვრჩა, ანუ ბოლოს ხო რაღაც დრო გვაქვს ლექციები, რომ დამთავრდება. ძირითადად ის მოყოლაც მინდა, მე რაღაც ლექციებს უზრო გჩება და ну, თუ დრო დაგვრჩა ამისთვის, ანუ ამაზეც გესაუბრებით, რა არის ზოგადად თანამედროვე agile მიდგომები და როგორ ხდება ეს შექმნის პროცესი. ხო, ну, ფლად ანუ ეს კაი მოგეთ ამაზე აღარ ჩაუღრმავდები. მაგრამ ჩვენ ყოველშვაში ვიცით რა გვინდა რომ გავაკეთოთ. ესე იგი, ახლა როგორ მოვიქცეთ რა? ანუ როგორ გადავჭერთ ეს ამოცანს? ესე იგი, მინდა კალკულატორი გავაკეთო, წავიგით რა არც არის გასაკეთებელი და ახლა ნუ ფიქრობ როგორ მოვიქცე. აი რა არის პირველი ნაბიჯი რაც შეიძლება გაკეთდეს? ესე იგი, თავიდან ჯობია რომ ესე იგი ვიფიქროთ რაღაც ზოგად არქიტექტურაზე რა, ანუ რა ობიექტებთან მაქვს შეხება? ესე იგი, მე როდესაც ეს ამოცანა წავიკითხე, იქ სავარაუდოდ რაღაც ნუ ტექსტი ეწერა. ამ ტექსტში რაღაც, ისა რა ქვია, არსებით სახელებია ძირითადად, არის იქნება ზმნებიდან. ესე იგი, როგორ წესი უმეტეს შემთხვევაში ძირეული არსებით სახელები, რაც დოკუმენტში ხვდება, ის გადაკეთება ხოლმე კლასებად და ძირეული ზმნები, რომელიც ტექსტში გვაქვს, ის გადაკეთება ხოლმე მეთოდებად. მაგალითად, მას კალკულატორში უნდა შეიძლება დამატება, ანუ ეს დამატება არის სავარაუდოდ სადღაც მეთოდი უნდა არსებობდეს ed, რომელიც რაღაც ორი რიცხვი ერთმანეთთან უმატებს, ხო? უნდა შემეძლოს მე, ანუ ტექსტ დოკუმენტში წერია, რომ უნდა შემეძლოს მე რიცხვების შეყვანა სავარაუდოდ სადღაც ეგ რაღაც დისპლეის თემა უნდა იყოს, სადაც ანუ ეს რიცხვების წაკითხვის შანსი მაქვს, ან სადღაც ესე იგი როგორღაც მე ინფორმაციის გადაცემის საშუალება უნდა ქონდეს იუზერისგან კომპიუტერს, რომელიც ანუ რაღაც ან კლავიატურით ან მაუს კლიკებით ან ნუ როგორღაც ამას მე რომ მოვიფიქრებ გადავწყვეტ როგორ, რომ ანუ იუზერმა რაღაც ინფორმაცია შეტანას რაღაც თემა უნდა ქონდეს, ხო? ანუ აი ასეთი რაღაცები პირველ რიგში, ანუ ესე ზოგად კონცეფტებზე მსჯელობა უკეთესია. და ესე იგი, რადგან პრინციპში ახლა ვიცით ეს MVC პატერნი, მოდი MVC-ით ცადოთ, რომ აი ეს ყველაფერი გადავჭრათ, ანუ თავიდანვე რაღაც MVC პატერნით ავიღოთ საწყისად და ნუ ესე იგი წარმოვიდგინოთ რა შეიძლება ესე იგი კალკულატორისთვის ამ MVC პატერნ კალკულატორს ეს MVC პატერნი როგორ შეიძლება რომ მოვარგოთ. ანუ რა შეიძლება იყოს view, რა შეიძლება იყოს controller და რა შეიძლება იყოს მოდელი კალკულატორისთვის. რა იქნება view, რა იქნება კალკულატორისთვის? ხო, ანუ რასაც user-ი ხედავს, ხო, ანუ იარსებებს სავარაუდოდ რაღაც კლასი, რომელსაც შეუძლია აი რასაც ხედავთ ასეთი ვიზუალი შეგვიქმნას, ხო? ანუ რაღაც ის ღილაკი დახატოს, ის გვალი იქნება, თუ მართკუთხედი იქნება, ოთხკუთხედი, ეს უკვე ჩვენი დიზაინის, ანუ ვიზუალური დიზაინის თემა, ხო? ანუ view გასაგებია, ხო? ესე იგი, მოდი პრინციპში ამას თან დავხატავ. ესე იგი, სადღაც მექნება ეს view კლასი, ხო? რომელსაც ნუ რაღაც სახელს დავარქვა. მოდი დავარქოთ კალკულატორ view. სიმარტივისთვის. calc view. ხო, რომელიც პასუხისგებელი იქნება აი ასეთ ვიზუალის დახატვას. ახლა ამას მოდელი გვჭირდება კიდე, ხო? ანუ მოდელში რა იქნება რეალიზებული? რა უნდა იყოს? ახლა თქვენი აზრით, რა შეიძლება იყოს კალკულატორის მოდელი? ხო, აბა. რა კლასები? ესე იგი, მოდელის მთელი მუღამი არის რაღაც ინფორმაცია, რომელიც აი ამ ჩვენ პროექტში, ასე ვთქვათ, არის, ხო? ანუ ესე იგი, ინფორმაციის მენეჯმენტის მუღამია მთელი ამ მოდელ მოდულის მუღამი, ხო? ესე იგი, ამ შემთხვევაში მოდელი შეგვიძლია ავიღოთ როგორც კალკულატორი, ანუ ის რიცხვი, რაც ჩანს ეკრანზე, ანუ მთელი ინფორმაცია, ხო, მეტი ინფორმაცია რა არის, ხო? თელ ინფორმაცია არის, ანუ რა ჩანს ახლა ეკრანზე და კიდე ასევე ის ინფორმაცია, რომ აი ეს რაღაც 9 და 8 8 უკრიბე, მე რაღაც პლუს რო დავაჭირე, ახლა დაიმახსოვროს რო აქ პლუს არის დაჭერილი და მე კიდე 5 და 4 8 უკრიბე და მე ანუ მოკლედ
რაღაც ეს state-ები შეინახოს რა, ანუ რა state-ში ვარ, რა მდგომარე, ასე, როდესაც მე რაღაცებს ვაკეთებ, ანუ რა state-ში არის ჩემი, ანუ რა დროს რას ვაკეთებ რა, ანუ ეს შეინახოს. ანუ ეს იქნება ჩემთვის კალკულატორის მოდელი, ხო? კალკულატორის მოდელი. და ნუ არსებობს ახლა, ასე კალკულატორის მოდელი კი არ დავარქვა, ანუ დავარქვათ უკეთესი სახელი დავარქვათ რა. მოდი brain დავარქვათ. ესე იგი, twin-ია ფაქტიურად, რომელიც ამ იმას რა ქვია, ინფორმაციის მანიპულირებას აკეთებს, ანუ მე შემიძლია ინფორმაცია გადავწა, ხუთიანი შეიყვანეს, ამას მიუვიდა ინფორმაცია, ხუთიანი შეიყვანეს და მე რაღაცას უზამს ამ ინფორმაციას. მე მიუვიდა რომ გამრავლებას დააჭირეს, ნუ რაღაცას უზამს ამ რომ გამრავლებას დააჭირეს, მე შეიძლება რაღაც აუტპუტიც გამოიტანოს თუ ნუ თუ დაგჭირდა. და არსებობს ისა რა ქვია, კონტროლერი ცხადია, მონე კალკულატორ კონტროლერი დავარქვათ. ხო, რომელიც აი ამ ორ, ასე ვთქვათ, views და brains ერთმანეთთან აკავშირებს. ხო, ანუ ეს ვიზუალურად ასე შეგვიძლია გავაკეთოთ. და ნუ, ესე იგი, ანუ ზოგადი, ну, რა ქვია, MVC მოდელის რაღაც, ყველაზე ზოგადი სახეა. როგორღაც ესე იგი ამას აკავშირებს და ესე იგი როგორ აკავშირებს ამაზე, ნუ მე შეგვიძლია ცოტა დავფიქრეთ. მოდი ახლა თან პარალელურად კოდსაც დავწერ და ნელ-ნელა დავიწყოთ, ესე იგი, პროექტის კეთება, როგორ შეიძლება ეს კალკულატორი ავაწყოთ, ესე იგი. კალკულატორ პროექტი 1 8-ზე ბლა ბლა ბლა. ესე იგი, ხო, ესე იგი, პროექტი დავიწყოთ, ესე იგი, მოდი კარგია ხოლმე პეკიჯებად დაყופה, მაგრამ მოდი და აი ერთ პეკიჯს გავაკეთებ ახლა მაინც, რომ კონდეს. ესე იგი, კალკულატორის პეკიჯი. და კონდეს კიდე ტესტების პეკიჯი, რომელიც ცალკე მექნა. ცალკე ტესტებს დავწერ, ცალკე კალკულატორს. ესე იგი, ამ პეკიჯში ახლა ნუ შიგნით ქვე პეკიჯებს არ გავაკეთებ ჯერ, იმიტომ რომ შეიძლება არ დაგჭირდეს. გავაკეთოთ კლასი, ანუ ეს კლასები, რაც თქვით პრინციპში. კალკ ვიუ კლასი. გავაკეთოთ, ესე იგი, კალკ ბრეინ კლასი და გავაკეთოთ კაი, არა უშვს. სადღაც აქ რეფაქტორინგის საშუალება გვაქვს. brain. და შევქმნათ კლასი calc, რა დავარქვით, controller. controller. კაი, ახლა ყველაზე ტრივიალური ეს არის, რა ქვია, setup-ი, ხო, ანუ არაფერი ახლა არაფერი არ ხდება ფაქტიურად. შეგვიძლია ახლა აქ ერთმანეთთან დავაკავშიროთ ეს ობიექტები, ანუ მაგალითად კონტროლერს როა ეს ორი ცალი ობიექტი აქვს, ეს ცნება შეგვიძლია შევქმნათ და ნუ ამისათვის მოდი ახ ცალკე კლას გავაკეთებ ეს main კლას, რომელიც სადაც ეს main მეთოდი იქნება რა ფაქტიურად. main მეთოდი სადაც გვექნება, ნუ სადაც ამ ყველაფერს შევქმნით და დავაკავშიროთ. ესე იგი, შეგვიძლია შევქმნათ ეს ადვიცემული კალკულატორ. არ ჩანს, მოიცა. შენ უყურებდა იმას. ხო, ესე იგი, კალკულატორ brain შევქმნათ. brain, ორის new კალკულატორ brain. ხო, ნუ აქ არაფერი კოდი ახლა ისეთი არ არის, მაგრამ ნუ დასაწერი კოდია მაინც. ესე იგი, view შევქმნათ. new კალკულატორ view და ესე იგი კალკულატორ კონტროლერი, კონტროლერი უდრის new კალკულატორ კონტროლერი. ესე იგი, როგორ წესი კალკულატორ კონტროლერს გადაეცემა ესე რა ქვია, brain-იც და view-ს, ანუ ეს ორივე ჭირდება. ო, view-ს აქვს და view-ს აქვს და brain-იც. ო, და ანუ შეგვიძლია ეს ასეთი კონსტრუქტორი გავუკეთოთ. ო, სადაც ესე იგი აქ ორი ცალი ინსტანსი გვექნება, calc view და ო, view და private calc brain-ი. ო, brain. და ამ კონსტრუქტორში
ფაქტიურად ნუ ამ ცოლებს მივანჯებ და ეს არის მთელი კონსტრუქტორის brain udris brains this view udris views всё ხო ну პრინციპში ისა რა ქვია სეტაპი არის ამ main-ში ახლა ერთადერთი გვაქვს რომ საიდანაც ეს ყველაფერი უნდა დაიწყოს ну შეიძლება პრინციპში კონსტრუქტორიდანაც დაიწყოს მაგრამ ну ალბათ უკეთესია რომ სადღაც რაღაც სტარტი კონდეს ამ პატივცემულს საიდანაც ეს ყველაფერი დაისტარტება ამ კონტროლერს ხო მოდი ამ სტარტსაც შევქნი ხო ну ეს თუ დუ არის გასაკეთებელი ну თუ პრინციპში კაი ну ესე აქ არაფერი ახლა ისეთი არ გავაკეთეთ რა უბრალოდ ცარიელ კლასებს შევქმნით და ну ეგ არის მთელი ჩვენი მოყვა მოდი ახლა დავიწყოთ რეალურად ფიქრი ახლა ამ კლასებში რა უნდა ეწეროს ბოდი სიმარტივისთვის ბრეინით დავიწყოთ ბრეინი არ ყველაზე ისა რა ქვია მარტივი შემთხვევა და რა შეიძლება ბრეინში რო ეწეროს რა ანუ რა შეიძლება კონდეს ამ ბრეინში ხო ესე იგი სანამ ხო კი ბატონო მაგრამ სანამ აქამდე მივალთ როგორღაც ესე იგი ამ ბრეინს უნდა შეძლოს რა ინფორმაციის მიღება და უნდა შეძლოს ინფორმაციის განმოცემა დაბრუნება რა როგორღაც როგორ შეიძლება ეს რო გავაკეთოთ ხო შეიძლება უფრო მარტივად მიუდგეთ რა ანუ სანამ გამოსახულებამდე მივალ ანუ ბრეინს ანუ ამ ჩემ დეიტას ანუ ჩემს მოდელს რაღაც ინფორმაციები შეიძლება ანუ ჩემ მოდელს თელ მოგამი არის რომ აღწერო სტეიტი ანუ რა სტეიჯი არის ჩემი პროგრამა ანუ როგორღაც ამ ეს მოდელი ანუ ამ მოდელის უკან უნდა იდგეს ინფორმაცია თუ სად ვარ რა ესე იგი რას აქამდე რას დავაჭირე კლავიატურაზე თუ სადაც რასაც ვაკეთ როგორაც შემყავს ინფორმაცია და ანუ რა ჩანს ეკრანზე ან რა უნდა ჩანდეს ეკრანზე და ასე შემდეგ ანუ აი ამ სტეიტი მინდა როგორღაც აღწერო და სტეიტი რო აღწერო ცხადია მე მჭირდება რაღაც რომელიც ინფორმაციას გადასცემს ხო ამ ჩემ ბრეინს და მჭირდება რაღაც რომელიც ნუ ინფორმაციას აბრუნებს ნუ ვისაც ეს ინფორმაცია ჭირდება იმათთვის აბრუნებს ინფორმაციას ანუ ეს მარტივი რაღაც გასაგებია ხო ესე იგი ახლა რა შეიძლება იყოს ინფორმაციის მიმღები რა შეიძლება რო იყოს რა შეიძლება რო გქონდეს ხო ესე იგი მოდი ტესტებით დავიწყოთ რა unit ტესტებით დავიწყოთ და ну ესე იგი brain-ით ხო ესე იგი test out რა ქვია მას calc brain test ხო ა ბოდიშის unit test-ი უნდა შემოქნა რა შევქნა სანდარის unit test case calc brain რა თქვით ა test ხო ესე იგი მარტივი ტესტი შევქმნით ეს შეგვიძლია ახლა გავუშვათ და დავწუნდეთ რომ მუშაობს run as unit test ხო მუშაობს და ნუ არ იმიტომ რომ fail ტესტია ნუ ცხადია პირველი ტესტი რა შეიძლება რო იყოს რა ხო ანუ თელ მუღამი ეს არის ანუ ტესტი აქ დავწერ ახლა მაგ მეთოდებს ანუ თელ მუღამი ასე brains როდესაც წერ მე მივხვდე როგორ გამოვიყენებ ამ brains ანუ მე რომ მივხვდე როგორ გამოვიყენებ ამ brains ყველაზე მარტივი საშუალება unit ტესტებით ამის მიხვედრა რა ესე იგი როგორ შეიძლება ამ brains-ის გამოყენება მომინდეს ანუ სავარაუდოდ brains რაღაც ინფორმაცია უნდა გადავწე და სავარაუდოდ ამ brains-გან რაღაც ინფორმაცია უნდა დავიბრუნო რა ესა ძირითადი brain-ის დანიშნულება ინფორმაციის გადაცემა და ინფორმაციის დაბრუნება ხო ანუ სავარაუდოდ უნდა მქონდეს რაღაც მეთოდი რომელიც ანუ ინფორმაციის გადაცემა შეუძლია რომ რაღაც 5-იანს დააჭირეს, 7-იანს დააჭირეს, 8-იანს პლუს დააჭირეს, გამრავლებას დააჭირეს. ანუ ასეთი ერთი ცალი მეთოდი და მეორე მეთოდი უნდა მქონდეს სავარაუდოდ მოდი ახლა ამ წუთში რა არის ეკრანზე. რა უნდა ეწეროს ახლა ამ წუთში ეკრანზე. ანუ ეს ორი ცალი მეთოდი თუ მაქვს, შემიძლია მე რა unit test-ებს გავაკეთო რა. ანუ შემიძლია მქონ, ესე იგი უნდა მქონდეს სავარაუდოდ ასეთი რაღაც რა, ესე იგი brain აქ შევქნათ. როგორ? Brain-ს ეკუთვნის data. ხო, ანუ ანუ რა მონაცემე, რა stage-ი არის ჩემი სამყარო და ამ data-ს მე ვიზუალი view როგორ გამოაჩენს, როგორ დახატავს. ეს
view საქმეა. და ანუ ეს მოდელი, ანუ ამ data-ს განაგებს ფაქტიურად, ანუ რა data-ს ცვლის და ამატებს და ასე შემდეგ. ესე იგი, კალკულატორ brain-ი გვჭირდება. Brain-ი, რა? Brain. Ora, brain test-ი არა, brain. Brownie კი არა, brain-ი. Udris new calculator brain. როგორ? ხო, ესე იგი, როგორ წესი test driven development-ის მუღამი, ანუ კეთდება შემდეგნაირად, რა? იწერება ტესტი, რომელიც fail-დება, არ გადის. უეჭველი. მე წერ კოდს, რომელიც იმ gafail-ულ ტესტს ამწვანებს. მე აკეთებ refactoring-ს, თუ არის საჭირო რამე refactoring-ა რა ზო მეთოდების გაერთიანება თუ რა. ხო? რაც პრინციპში წესით სემინარზე გაკეთებული გაქვთ უკვე. ხო? გახსოვთ. ანუ აი ეს თელი ეს და ასე ციკლი, ახალი მე ახალი unit test-ი, რომელიც არ გადის, მე კოდი, რომელიც unit test-ს გაატარებს, მე refactoring. და ასე შემდეგ. მანამ სანამ ნუ ესე იგი ყველაფერი არ დავწერეთ. ხო, ესე იგი ახლა კოდი, რომელიც არ გადის, შეგვიძლია გავაკეთოთ ასეთ რაღაც. Brain დავარქვათ რაღაც მეთოდს, დავარქვათ ყველთან push ესე რა ქვია, input. ანუ გადავცეთ რაღაც input-ი. ან მოდი ხო, კაი, push input. Push input, რომელსაც რაღაც სიმბოლო გადავცეთ სიტყვაზე. ესე იგი რაღაც სიმბოლო აკრიბე, ხო? ანუ რაღაც სიმბოლო უნდა რაღაც სიმბოლოს აკრება უნდა შემეცნოს, ხო? ესე იგი სიმბოლო, ნუ ქარად დავწეროთ სიმარტივისთვის, ბევრი რო არ ვიწალოთ. და ესე იგი მე თუ ერთიანი გადავეცი ამ ჩემ პატრიციამულ brains, ანუ ერთიანი თუ აკრიბე, რა უნდა მოხდეს? ერთიანი უნდა, ანუ სა რაღაც ალბათ უნდა შეინახოს და საბოლოო ჯამში დისპლეიზე უნდა გამიჩიტოს ერთიანი, ხო? ანუ შემიძლია ამის დაასერტებაც. ან მოდი სანამ ესე იგი ამ ეს უფრო high level ის არის, რა ქვია, ტესტია. მოდი ჯერ ძალიან low level ტესტი გავაკეთოთ. ძალიან low level ტესტი იქნება კაი. რომელი ჯობია? არ გვინდა ეს ძალიან low level ტესტი მე შემოვინახო ბოლოსთვის, იმიტომ რომ საინტერესო შემთხვევა უფრო. კაი, ეს high level იყოს. Brain ეს რა ქვია, დავარქვათ, დავუშვათ get display, რომელიც აბრუნებს დისპლეიზე რა უნდა ჩანდეს. ხო? ესე იგი ეს get brain get display უნდა იყოს ერთიანი სტოლი, ხო? ანუ ერთიანი უნდა დამიბრუნოს წესით. ესე იგი, მოდი assert equals ერთიანი უნდა დამიბრუნოს. ესე იგი დისპლეიზე ცხადიაც დიდი სტრინგი შეიძლება ეწეროს, ხო? ნუ ამ ქარაქტერად ვერ ამოვიღებთ. ანუ ესა თელი ჩემ პირველი ტესტი. ანუ ერთიანი რო აკვირვე, დისპლეიზე ერთიანი უნდა ეწეროს. ახლა მოდი ავდგეთ და ახლა ეს ტესტი დავწეროთ კოდი, რომელიც ამ ტესტს გაატარებს. ამისათვის როგორ? ხო, ერთი ტესტი, რომელიც გაფეილ. ხო. დავწეროთ ტესტი, რომელიც ესე კოდი, რომელიც ამას გაატარებს, ეგ ცხადი აქვს, ჭირდება აქ რაღაც სვლადი, private string display, ხო, რომელიც თავიდან, ესე იგი, ახლა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი რა, ეცადეთ, რომ კოდში არსად ნალი არ გქონდეთ. აბსოლუტურად არსად ნალი არ გქონდეთ. ამიტომ ყველა ინსტანს სვლადი, ან ყველა სვლადს, რომელსაც ქნით, ესადეთ, რომ ყველას ეგრევე ინიციალიზაცია გავუკეთოთ. ამიტომ მოდი ახლა აქ ჩვენ გავაკეთოთ public კონსტრუქტორი, სადაც ყველა ინსტანს სვლად, მე აქ რასაც აღწერთ, ყველას ინიციალიზაცია მოხდება. ნუ ამ შემთხვევაში პირველ ჯერზე displays initial. ხო, გაი. საწყის ეტაპზე ამ displays ინიციალიზაცია გავაკეთოთ. ხო, ესე იგი, ამ თელ მუღამი რა არის ახლა? აქ უნდა გავაკეთოთ ასე რაღაც displays. Displays უნდა მივანიჭო, მიუმატო, მოკლედ ეს სიმბოლო. ხო? ზევით რომ მიგვენიჭებინა, ამ შემთხვევაში იგივე იქნება ზუსტად. არა. არა. არ არის. კაი, მოდი ხო, ახლა ეს მეთოდი დავწეროთ. ესე იგი ამ მეთოდში, ესე იგი ეს strings უნდა აბრუნებდეს. ეს არ გვინდა და აი ამ display-ს აბრუნებდეს პირდაპირ. ახლა მე რო ტესტი გავუშვა. ხო, ტესტი გამწვანდა, ხო? ნუ ცხადია, იმიტომ რომ ნუ რას გადავეც, იმას აბრუნებს. მოდი ახლა ცოტა
სერიოზულ ტესტი გავაკეთოთ უფრო, ესე იგი. ეგ ერთიანი რო გადავეცი კი, მაგრამ მოდი ახლა მე ორიანი და სამიანი რო გადავეცი, ამ რა უნდა დააბრუნოს? 1 2 3. ეს იმუშავებს? ვა, რა მაგარი კოდი დაგვიწერია ზე ხარ? აპა, ესე იგი ტესტი, რომელიც ჩაჭრის რა. კაი, მოდი ხო, ახლა ერთი მომენტი, რაც დასაფიქრებელია რა. ახლა ჩვენ შეგვიძლია ესე იგი ეს კოდი, ესა რა ქვია, გავაგრძელოთ, ანუ პლუსი შევიყვანო აქ. იუნიტ ტესტები დავწერა, პლუსი შევიყვანო ნახო რომ იქ პლუსი კი არ უნდა მიაწებოს, რომ ის პლუს სადღაც უნდა დაიმახსოვროს და მერე კიდე სხვა რაღაცას რომ შევიყვან, მერე ის ერთმანეთს უნდა მიამატოს ასე შემდეგ. რა, ანუ შეგვიძლია ეს გავაგრძელოთ და ეს ბრეინი მოვრჩეთ თავიდან ბოლომდე, რაღაც დიდი კოდი და გვეწეროს ბრეინზე და მერე დავწეროთ view და მერე დავწეროთ controller. ეს შეიძლება ასე გაკეთდეს, თუმცა ძალიან ცუდი იდეა. ანუ ძალიან ცუდი იდეა რა, ვიღაც ზოგს მას ემოწონს, მას ეკეთება, თუმცა ჩემზე ეს არ არის სწორი იდეა. რაც agile development-ის უშლის ხელს, ანუ პირველ, ანუ თელ მუღამი რა არის რა, მე როდესაც რაღაც კოდს წერ, ანუ ეს brain-ის სრულყოფილი დაწერა, ანუ ეს brain-ს რო სრულყოფილად დავწერ, არა, ანუ საბოლოო შედეგამდე, ანუ იმამდე რაც გამოდის, ანუ ახლოს კი მივყავარ, მაგრამ არ მივყავარ იმდენად ახლოს, რაც მიმიყვანდა, რომ ესე იგი ჯერ რაღაც ხელშესახები, ბზა პროდუქტის ნაირი, მსგავსი რაღაც მქონდეს, რომელსაც მიმატება, გამოკვლევა და გამრავლება არ იცის მართალია, მაგრამ რაღაც უფრო ხელშესახები არა, რომელიც შემიძლია მერე user-ს ვაჩვენო და user-მა მითხრას, რომ უი, აი ეს კი არის, მაგრამ ეს მიმატება საერთოდ ამჭირდება, მე მარტო გამრავლებას ვიყენებ, დაუშვათ. ანუ ეხლა ამ შემთხვევაში ზე არ არის საუბარი, მაგრამ ესე იგი თელ უღამი არის, რომ თავიდანვე ეცადეთ, როდესაც კოდს წერთ, თავიდანვე ეცადეთ, რომ რაღაც ჩონჩხის მაგვარი, თუმცა სრულყოფილი, თავიდან ბოლომდე ეს ჩონჩხი სრულად აგებული მქონდეს, რომელიც მე შემიძლია ვიღაცებს ვაჩვენო და რაღაც რჩევები მივიღო, ანუ რა ფიჩერები დავამატო იმის შესახებ, ესე რა ფიჩერები დავამატო, რა ფიჩერები არ დავამატო, ვიდრე რაღაც ერთ ფიჩერს, ან 10 ფიჩერს მივაკვდე და ეს მე არც ვიცოდე საერთოდ გამომადგება თუ არ გამომადგება თუ. გასაგებია ხო მუღამი? ამიტომ ესე იგი თავიდანვე ჯობია, რომ ესე იგი აი ახლა მას brain დავიკიდოთ, ჩავთვალოთ რაღაც პირველი მიახლოვებით, ეს brain-ი კარგად გვაქვს, ნუ ცხადი ახლა ჯერაფერი არ გვაქვს, მაგრამ ნუ იდეაში. რომ გადავიდეთ მე სხვა კლასებზე, რაღაც ავაწყოთ ეს თელი სტრუქტურა და რაღაც ხელშესახები, კოდის ხელშესახები ნაწილი გქონდეს, ვიდრე ნუ არ გქონდეს საერთოდ. გასაგებია ხო? ეს მიდგომა. ანუ პრინციპში ორივე მიდგომა შეიძლება გამოიღოს, მაგრამ ეს მიდგომა უფრო სწორი მიდგომა ჩემი აზრით და ნუ პრინციპში ყველა მაგ მიდგომით მუშაობს დღეს დღეობით. კაი, მოდი, ესე იგი მეორე, ესე იგი brain დაუშვათ, brain უკვე გვიწერია რა. Brain გვიწერია, სხლავთ. რას უკეთებთ ახლა? ანუ ეს brain-ი რას უნდა მივაწებოთ? როგორ გავაკეთოთ? ხო, როგორღაც ესე იგი views უნდა მივაწებოთ ეს brain-ი, როგორღაც პირველი რო view რო რაღაც view-ზე რო რაღაც კლიკები მოხდება, მე როგორღაც brain-ს უნდა გავაგებინო, ეს ერთი, და მეორე brain-ზე რო რაღაც კლიკები, ანუ brain-ი რო შეიცვალა, მიემატა თუ გამოაკელო, ანუ რაღაც ახალი ინფორმაცია გამოსაჩენი, ეს ინფორმაცია view-ს უნდა გადავწე. გასაგებია? ეს ორი მნიშვნელოვანი მომენტი. ხო? კაი, ახლა როგორ გავაკეთოთ ეს? ა? როგორ გავაკეთოთ? ხო, ესე იგი და ესე იგი კონტროლერი, იდეაში კონტროლერი უნდა აკონტროლებდეს რა, ესე იგი კონტროლერს უნდა მოდიოდეს ინფორმაცია იმის შესახებ თუ view-ზე რა კლიკები მოხდა, ხო? ანუ შესაბამისად კონტროლერს უნდა კონდეს რაღაც, ესე იგი აქ უნდა მოდიოდეს, ბოდიში, აქ უნდა მოდიოდეს ინფორმაცია, იგი კალკულატორის view-დან აქ უნდა მოდიოდეს რაღაც ინფორმაცია. ხო, ანუ რომელი, ესე იგი ეს უნდა იყოს ინიციატორი, როგორც კი ესე view-ზე კლიკი მოხდა. ეგრევე აი ეს ტიპი უნდა იძახებდეს აქ ამის რაღაც მეთოდს რა, რომელიც ცხადია რაღაც ლისენერის საშუალებით გვექნება, ვიდრე წერი აქ დეშლაინებით, ეგ ლისენერის საშუალებით მექნება ელემენტარული, რომელიც ანუ აქ რაღაც ინპუტს შესაძლებელ ინფორმაციას განუცხადებს. მე ახლა ეს რას ეძახ? ეს ამ ბრეინს ეტყვის, რომ აი რაღაც ასეთი ინპუტი მოხდა, ხო?
ბრეინი შეიცვლება, ანუ რაღაცებს სტეიტს შეცვლის და მე როგორღაც ახლა ამ ბრეინმა უნდა გააგებიოს ვიუს, რომ ეს სტეიტი შეიცვალა. შეგვიძლია გავაკეთოთ პასიური მოდელი, ეგრეთ წოდებულ პასიურ მოდელს, ბრეინმა კონტროლერს უთხრას, მე კონტროლერმა ვიუს უთხრას, ანუ პირდაპირ კავშირი არ ქონდეს ბრეინს კალკულატორთან, ვიუსთან. შეგვიძლია გავაკეთოთ აქტიური მოდელი, ანუ ეს მოდელი აქტიური იყოს, ანუ შესაბამისად ეს ნიშნავს იმას, რომ ქონდეს თავის თავში ლისენერები, ანუ რომ და ვინცაც ესე ამ ბრეინის შეცვლის შესახებ ინფორმაციის გაგება ჭირდება, ყველას გაუგზავნოს ივენტი, რომ აი ბრეინი შეცვლა, ბრეინი შეცვლა, ბრეინი შეცვლა. ანუ შესაბამისად აი ასეთი კავშირი მქონდეს ლისენერის საშუალებით. არა, ორივე, ანუ უფრო სწორის თემა, ანუ ახლა ამ შემთხვევაში დიდი სწორობა არ არის, მაგრამ მოდი ასეთი რეალიზაცია გავაკეთოთ ჩვენ, რა. ორივე უფრო სწორია. ანუ რაღაც ერთი მიდგომა, ანუ დიზაინს ერთი მიდგომა რა აქვს, ახლა საით წახვალ. კაი, მოდი ჩვენ ახლა ასეთი რეალიზაცია გავაკეთოთ. ანუ ესე იგი, პირველი რომ კონტროლერს ქონდეს ინფორმაცია, კონტროლერი იღებდეს ინფორმაციას ვიუსგან. ამისათვის რა გვჭირდება, რომ ესე კონტროლერს ამისათვის პირველ რიგში გვჭირდება, რომ არსებობდეს რაღაც ინტერფეისი, რომელიც ინტერფეისი, რომელსაც დავარქვათ ინპუტების სმენელი, ინპუტ ლისენერი. ინპუტ ლისენერია, ესეთ ინტერფეისი, რომელსაც ექნება რაღაც ერთადერთი მეთოდი, რაღაც ინპუტ მეთოდი. რომელსაც, ну, რაღაც ქარი გადაეცემა წესით. მაგრამ ну, სტრინგი იყოს. მე შეიძლება გამოდი სტრინგი იყოს ჯერ და მე შევცვლი თუ არა ვიცი, ინპუტ. ხო, ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ანუ ეს არის ფაქტიურად ამათ შორის, ან კონტროლერს და ვიუს შორის კავშირი რა, ანუ ესე იგი რას გავაკეთებთ ამ ინტერფეისის საშუალებით. აქ ამ პატივცემულს ექნება ამ ინტერფეისის წარმომადგენელი ერთი კლასი, ანუ ეს რეალურად, ანუ ეს იქნება მაგ ინტერფეისის იმპლემენტატორი, ხო? ანუ ეს უკეთებს იმას, რა ქვია, იმპლემენტაციას აი ამ ინტერფეისს, ხო? ანუ ეს ინპუტ ინპუტ ლისენერის. ხო? ეს იქნება იმპლემენტატორი ამ პატივცემულს. ეს ექნება, ხო, ანუ ამიტომ არის დეშლაინი, ანუ რეალურად ამასთან ექნება წვდომა, ვიუს. და როგორც კი ამ ვიუზებ გავიგებ, რომ კლიკი მოხდა, ეგრევე გამოიძახებს, გააგებინებს კონტროლერს, ანუ გამოიძახებს ამ ინპუტ მეთოდს და აი გადაცემს რა კლიკი, ანუ რა კლიკი მოხდა. Ну, წესით ქარი, კაროჩი იყოს სტრი. მე შევწუხ. კარგი. გასაგებია, ხო? მოდი ახლა ეს რეალიზაცია დავწეროთ. სად არის? კალ კონტროლერი. ამას უნდა უთხრა, რომ ეს არის implements input listener, ეს პირველ რიგში. შესაბამისად აი ეს პატივცემული ან პლანეტ მეთოდი, ანუ ეს უნდა გავაკეთო. ამა რა უნდა გააკეთოს ამ მეთოდის გამოძახებისთანავე? brains უნდა გადასცეს ინფორმაცია, ხო, რომ აი ანუ როგორც კი ინპუტი მოუვიდა user views-გან, brains უნდა უთხრას, რომ ესა რა ქვია, მოვიდა ახალი ინპუტი, ხო, ანუ ესე იგი ეს ქარი იყოს პირდაპირ, ბევრი რო არ ვიწალოთ. და ახაც ქარი იყოს, ბევრი არ ვიწალოთ. გადაქცევაგან მოქცევაში. გასაგებია, ხო? ანუ დავწერეთ ესე იგი ჩვენ ამ კალკულატორზე, ესე იგი brains უკვე ინფორმაციას გადავცემთ, რა, ანუ ესე იგი მის ინპუტი, ესე იგი ეს ინპუტ მეთოდი უნდა გამოიძახებოდეს მაშინ, როდესაც, ესა რა ქვია, მოხდება რეალურად შეყვანა, რა, view როდესაც გაიგებს, რომ შეყვანა მოხდა. View როცა გაიგებს, რომ მოხდა შეყვანა. მოდი ახლა view-ში გადავიდეთ და ნახოთ, ასე აქ რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. ესე იგი, ამას რა ჭირდება? როგორ? კაი, მოდი სიმარტივისთვის გავაკეთოთ, ესე იგი GUI-ზე კი არ გავაკეთოთ, კონსოლში გავაკეთოთ ეს ესა რა ქვია, view და მე თუ დრო დაგჭირდება გავაკეთოთ GUI-ზე. კაი, კონსოლში რა შეიძლება ახლა აქ კონსოლმა რა შეიძლება გააკეთოს, ესე იგი მოდი გავაკეთოთ ასეთნაირად. როგორც კი ეს პატივცემული დაისტარტა კონტროლერი, აა ეს პატივცემული ადგეს და გამოიძახოს view start მეთოდი, ანუ view დაstartოს ფაქტიურად. ხო? სადაც რეალური კოდი გვექნება ახლა დაწერილი.
ანუ ამ სტარტის დროს, ანუ თელი ეს სტარტი რა არის? უნდა წავიკითხო კონსოლიდან, უნდა წავიკითხო იუზერისგან ინფორმაცია და გადავცე ჩემს ინპუტს, ხო? ესე იგი, პირველი ახლა რაც ამას ჭირდება არის, რომ უნდა კონდეს ესე იგი აი ეს კავშირი რომ შედგეს. უნდა კონდეს ინსტანსულადაც რა? ხო, ლისენერების მასივი, ხო? ზოგადად შემთხვევაში ბევრი ლისენერი რომ ქონდეს, მაგრამ ახლა ამ შემთხვევაში ერთი ლისენერი გვაქვს ბეზარება ხმ მასივის წერა და მომდი იყოს ერთი ცალი ლისენერი. Input listener listener input listener. ხო? რომელიც უნდა შემეძლოს რომ დავუსეტო, ხო? ესე იგი public void set input listener listener მეთოდი უნდა მქონდეს, რომელსაც გადაეცემა ეს პატრონული input listener-ი. რომელიც ამ input listeners უსეტავს. ხო, ანუ ეს სტანდარტული ეს არის რა. listener pattern, observer pattern-ი არაფერი განსაკუთრებული არ არის. ახლა start-ში რა ხდება? ანუ ეს ვიღაცამ, ანუ ეს ვიღაცამ ვიღაცამ უკვე დასეტა. კაი, მოდი ნახოთ, სად შეიძლება ამის დასეტვა მოხდეს. კონტროლერშიც ხო, მაგრამ ჯობია რომ აქ main-ში გავაკეთოთ, როდესაც ობიექტების შექმნა ხდება, ანუ ეს რომ ეს პატივცემული კონტროლერი როგორც კი შევქმენი, views ავდგე ამ views დაუსეტო set input listener-ი და გადავწე ეს კონტროლერი, ხო? და ახლა უკვე views კონტროლერი აქვს და ეს ხაზი, ასე ვთქვათ, ეს კავშირი შემდგარია. კაი, დავბრუნდი ახლა აქ. ხო, ესე იგი ახლა ცოტა სწრაფად მივდივარ. unit test-ების წერას ვეღარ ვასწრებ, მაგრამ ნუ არავშოს. კაი, დავბრუნდეთ აი აქ. ხო, ესე იგი start-ზე რა უნდა მოხდეს? start-ის დროს. ესე იგი user-ისგან ყოველ ჯერზე while true-ში. ხო? უნდა წავიკითხო ისა რა ქვია data, მოდი ეს ამისათვის შევქნათ ეს სკანერი. ინპუტი, ხო? სკანერის ინიციალიზაცია გავაკეთოთ. ხო, ახლა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც გამომრჩა. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც გამომრჩა, ანდა ხო, ნუ ბარემ გავაკეთე. ხო, ესე იგი ეს პატივცემული დავამატე. სკანერის ინიციალიზაცია გავაკეთე. system init init-ში წავიკითხოთ. და ანუ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი არის, რომ აი ეს პატივცემული ობი input listener, ანუ ეს კაი, მოდი ჯერ კოდს დავწერ და მე მიხვდებით ეს რა არის. აა ეს in ობიექტი არის კონსოლიდან რო შევძლო წაკითხვა, ანუ აქ რო რაღაცების წაკითხვა შევძლო, ან სკანერ ობიექტი არის ამისთვის პასუხისმგებელი. ხო, ესე იგი აქ შემიძლია რაღაც string user input კონდეს, რომელიც დამებრუნებს სკანერი, ხო? ანუ user-ისგან input-ი შემომივით. ამის მე რა უნდა გავაკეთო? ამ input-ს რა უნდა უღო? ა? გადავცე ვის? კონტროლერს უნდა გადავცე, ხო? როგორ უნდა გადავცე კონტროლერს? input listener-ის საშუალებით, ხო? input listener-ის საშუალებით უნდა გადავცე input ეს პატივცემული user input-ი. ხო, ესე იგი უფრო სწორი იყო აქ string-ი გადაგვეცა თავიდანვე, როგორც გვეწერა. string-ი გადავცეთ, არა, ახლა აგიხსენთ ამას რატო არის უფრო სწორი. ესე იგი იდეაში ლოგიკა იმის შესახებ user-მა სწორი ინფორმაცია განმოგცა თუ არ განმოგცა, ან შეიძლება view-ში ეწეროს, მაგრამ ალბათ ჯობია რომ კონტროლერი აკონტროლებდეს, ანუ view უბრალოდ ინფორმაცია განმომცეს კონტროლერმა და აკონტროლოს, იქ ერთი ცალი სიმბოლო შემოიყვანო თუ 17 სიმბოლო შემოიყვანო, კონტროლერმა გააკონტროლოს ეს ინფორმაცია. ამიტომ ეს ჯობია რომ კონტროლერში გქონდეს, აი აქ. და აი აქ გქონდეს ეს კონტროლი, რომ აქ, ესე იგი, ეს შევამოწმოთ ყველაფერი, ანუ ახლა არაფერს არ ვამოწმებ, უბრალოდ ერთ ცალ სიმბოლოს ავიღებ იქ გადმოცემულიდან და იმ ერთ ცალ სიმბოლოს გავაკეთე. ანუ ეს გასაგები ხო, ეს ქარეთ 0 იქაც შეგვეძლო და გვეწერა. იდეაში. მაგრამ უფრო სწორია რომ კონტროლერმა გააკონტროლოს ეგ მომენტი. თუ რაღაც ისულა შემოიყვანა. ხო, თუ რაღაც ისულა შემოიყვანა, ესე იგი წესით აქ უნდა დავწერო მე ლოგიკა, რომელიც ახლა არ მიწერია საერთოდ.
ხო არა რატო ანუ ხო ნუ შეიძლება ნუ ეს უკვე გააჩნია როგორ ანუ რა სპეციფიკაციები როგორ არის ხო შეიძლება მასე ქონოთ კაი მოგეთ პირველ ერთი მოღამი რა არის ესე იგი users შეუძლია რაღაცები შემოყვანა მე ეს რაც შემოყავს user მე ამას ვუგზავნი კონტროლერს კონტროლერი თავის მხრივ ამას უგზავნის მოდელს და ხო მთელი მოღამი რა დარჩა ამას რომ ყველა აწყობილი მქონდეს დარჩა ის რომ მოდელმა რომ შეიცვალა უნდა გააგებიოს როგორღაც views ახ როგორ უნდა გააგებიოს მოდელმა views ასევე რაღაც listener-ი საშუალებს ხო ზე მოდელს უნდა ქონდეს listener-ი უბრალოდ მოდელი უნდა იმპლემენტირებდეს რაღაც listener-ს რომელიც პირიქით view უნდა იმპლემენტირებდეს listener-ს რომელიც აი მოდელს ექნება და მოდელი როგორც კი რაღაცა შეცვლის, მოდელი ეგრევე გამოიძახებს, რომ რაღაცა შეიცვალა. ხო? ამისთვის გავაკეთოთ დავარქვათ სახელი მოდელი სად არის? მოდელ კლასში, აგერ არის მოდელ კლასში. ესე იგი, აქ იდეაში უნდა მქონდეს რაღაც ობიექტი, როგორც კი აი ეს ცვლილება როგორც კი მოხდება, ანუ აგერ ხდება, ხო, ცვლილება, ცვლილება როგორც მოხდება, იმ ობიექტის რომ აი შევიცვალე, დისპლეი შეიცვალა, ასეთი ივენტი უნდა გააგზავნოს. ესე იგი, აქ უნდა შევქმნათ მე ფაქტიურად ინტერფეისი, დავარქვათ სახელად display changed interface, ხო? Display changed interface-ი, რომელსაც ექნება ერთადერთი მეთოდი display changed და ესე რა ქვია, string new display. ხო? ახალ დისპლეი გადამეც. ხო, ახლა ესე იგი, ეს ამ ტიპის ობიექტი მე უნდა მქონდეს მოდელში, აი აქ უნდა მქონდეს ამ ტიპის ობიექტი, ხო? Private display change interface display ესე on display change the მეთოდია ეს რა ფაქტიურად display სადა კლასი? ინტერფეისი. ინტერფეისი არ არის კლასი, ანუ ეს მეთოდი არის ასეთი, display change interface, display როგორ? ხო, ახლა რას ვაკეთებთ? ესე იგი, მე brain-ში ანუ აქ მინდა ობიექტი მქონდეს, როგორც კი brain-ი შეიცვლება, ანუ აი ეს როგორც კი შეიცვლება. აქ შეცვლა როგორც მოხდება, ეგრევე იმ ობიექტს ის ობიექტი გამო ანუ რეალურად views ობიექტი იქნება ეს, ანუ view იქნება ამის იმპლემენტატორი, ამ display change interface-ის იმპლემენტატორი. ანუ ესე იგი რეალური სურათი ასეთი იქნება რა. აგერ არის display changed interface. ეს view არის ამის იმპლემენტატორი და brains აქვს ეს ობიექტი. ანუ brains აქვს ეს ობიექტი და view არის იმპლემენტატორი. ხო, მოდი. ინტერფეისის ობიექტი. როგორ? ეს ჩვეულებრივი, ანუ აქ რაც გადავცემ, ანუ აქ ინტერფეისის ობიექტს კი არ ვქნი კაცო. ინტერფეის აქ რეალურ ობიექტს გადავცემ, მე ანუ აქ რეალურად view იქნება გადაცემული. ხო, ესე იგი, აქ ამ პატივცემულს უბრალოდ უნდა კონდეს ამ ინტერფეისის დასეტვა void set display changed სახელი ძალიან ცუდია, მაგრამ ნუ კაი მეტი ვერ მოიფიქრე, ახლა ასე უწებ changed on display change interface აი ასეთი დავარქვათ მოკლე სახელისთვის, ამას მივანიჭოთ display the change. გასაგებია, ხო? და ანუ ესე იგი მე ფაქტიურად როგორც კი აი აქ ეს ცვლილება მოხდა, ეგრევე ამ display changed-ს, ოფს. Display changed-ს ვეუბნები, რომ მოხდა ცვლილება და აგერ არის შენი ახალი display. ხო, კითხვა რა არის? ხო, სახელი ცუდია ბაზარი არა. ხო, ესე იგი აქ ნორმალური სახელი რო დაგვერქვა, ესე იგი რა შეიძლება აქ სახელი იყოს? listener-ი. ხო, change listener. Change listener. ასე ჯობია.
ასე ჯობია კი ბატონო, ასე დავარქვათ. ხო, ახლა იმპლემენტაცია სად იქნება რა? იმპლემენტაცია ამას ექნება, views ექნება. Implement display changed interface, რომელსაც გაუკეთებს ეს პატივცემული იმპლემენტაციას და რა იქნება ახლა აქ? ანუ view-ში, views მოვიდა ინფორმაცია, რომ აი display უნდა შეიცვალა რა, ანუ უნდა განაახლოს ფაქტიურად ვიზუალთან. ახლა აქ ანუ განახლება ახლა ამან უბრალოდ უნდა დაბეჭდოს, ხო, ანუ მეტი განახლება ამან არ იცის. ხო, ანუ view-ში ახლა მარტივი view გვაქვს და ამიტომ რეალურად ბატონები და რაღაცა რო ქონდეს, მაშინ იქ განვაახლებდით და ასე შემდეგ. კაი. რამდენიმე რო აიმპლემენტირებდეს, ყველას უნდა გაუგზავნოს, რომ აი ყველა ანუ მაშინ არაილისტი გვინდა ინტერფეისების და რომელიც ახლა დამეზარა დაწერა. ანუ რო გჭირდებოდეს დავწერ. კაი, всё, პრინციპში ეს არის ერთადერთი რაც დარჩენილია არის, რომ რამოდენიმე ინტერფეისი რო ანუ რამოდენიმე ტიპი რო ისმენდეს brain-ს აქტივობა რომ მოხდეს, ანუ ხუთი ცალი ის ქონდეს რა, ვიზუალი ერთი კონსოლის ვიზუალი მქონდეს, კიდე ისე რა ქვია, GUI მქონდეს, ცალკე ის ქონდეს, ცალკე ის, ანუ 10 ცალი რომ მქონდეს, მაშინ არაილისტი უნდა გავაკეთო, რომ ყველას გაუგზავნო ინფორმაცია. როგორ? ინკაფსულაცია. ხო, რატო არ არის დაცული? ყველაფერი ყველაფერს ვერ ხედავს. აბა რა ი, ანუ brain ისე არის ზუსტად, რომ არაინტერესებს view არსებობს თუ არა და როგორია ის view. რატო? იმიტომ რომ brain-მა view-ს შესაძლებელი არაფერი არ იცის, ანუ ეს dash line-ია. ანუ brain-მა იცის მარტო რომ display changed interface-ი არსებობს და ანუ თვითონ ამ interface-ს განაგებს, ანუ თვითონ არის ამ interface-ის ისე რა ქვია, პასუხისმგებელი და თუ ვინმეს ეს ჭირდება გაგება display შეიცვალა თუ არა, ამ ინვენტებს აგზავნის. ანუ ვინ ჭირდება ეს ინფორმაცია? ამან არის კალკულატორ, ანუ view-ს ჭირდება ეს ინფორმაცია თურმე. მოდი ახლა აქ ერთადერთი რაც დაგვჭირდა არის, რომ ის კავშირი გავაკეთოთ აქაც, ანუ ეს brains დაუსეტოთ ესე რა ქვია, view. ო? Всё, ახლა პრინციპში წესით ყველაფერი უნდა მუშაობდეს თუ სწორად მიწერია კოდი. ზა ერთიანს რო შევიყვან რა უნდა მოხდეს? უნდა დაბეჭდოს 1, ხო? ხო, ან 2-ს რო შევიყვან ახლა? ნუ 1 2. 1 2 3. გასაგებია, ხო? მაგრამ ნუ რაღაც სისულელეს რო დავწერო, სისულელესაც დაბეჭდავს, იმიტომ რომ ახლა ეს არ უნდა დაებეჭდა, ხო? ანუ ეგ უნდა დაემახსოვრები, რომ პლუსი შევიყვანე და ნუ ასე შემდეგ. გასაგებია ეს მომენტი. ხო, აბა რა display change-ს რა საკეთებს? კითხვა რა იყო? კი. ეს. ხო, ეს რას შვება რა? ანუ აქ რა ხდება ესე იგი? ფაქტობრივად brain ისეთი ტიპია, ეს brain-ი არის ესეთი ტიპი, ხო, class brain, რომელსაც აქვს საშუალება აი თუ რამე ცვლილება მოხდა ამ ობიექტის საშუალებით, ამ ცვლილებაზე ანუ ეს მეთოდი გამოიძახოს და ვისაც ეს ცვლილება აინტერესებს, ნუ ამ შემთხვევაში views აინტერესებს. ვინც აიმპლემენტირებს ეს ერთი და ვინც აქ დაუსეტდა. გასაგებია, ხო? ანუ ვინც, ესე იგი, set display, ანუ აქ ხო ეს ობიექტი გადმომეცა. რეალურად აქ რა ობიექტიც გადმომეცა, იმას იმ ობიექტისთვის ვიძახებ, რომ display შეიცვალა. ხო, რეალურად calc view გადავეცით კი. ანუ აქ რეალურად calc view გადავეცით, თუმცა brain-მა არ იცის, რომ calc view-ა, brain-მა იცის, რომ რაღაც ობიექტია, რომელსაც ცვლილება აინტერესებდა და მე იმ ობიექტს უთხრა, რომ აი ცვლილება მოხდა. და აუ, მე calc view-მ გაიგო, რომ ცვლილება მოხდა რა თურმე. გასაგებია, ხო? კაი, why? კარგი, ესა რა ქვია? ახლა რომელი მიმართულება გავაგრძელოთ? ახალი view გავაკეთოთ, GUI view გავაკეთოთ და მივაბათ ამას თუ brain-ი დავხვეწოთ? კაი, brain. Brain დავხვეწოთ, კაი.
ხო, brains დახოცა გაცილებით მარტივია. ხო, ესე იგი, მოდი unit test-ებით გავაგრძელოთ brains დახოცა. არაფერი მანდ რთული არ არის. ესე იგი, პირველი რაც ისეთი მარტივი თემა არის ასეთი რაღაცა, რომ void, ესე იგი, ტესტი. კაი, მოდი ტესტების წერას ალბათ ვერ მოვასწრებ. არა, კაი, ტესტების წერა კაია. ტესტები ჯობია. ხო, ესე იგი, შევქნათ ეს brain-ი და უთხრათ, რომ brain პატივცემულო თავიდან რა უნდა იყოს? რისიტოლი უნდა იყოს ეს brain-ი შექმნის წინ. როგორ? ესე რა ქვია? თავიდანვე ეს brain-ი უნდა იყოს 0-ის ტოლი. ხო, ანუ თავიდან კალკულატორს რო თავ 0 წერია, ხო, როგორც არა? ესე იგი შეცდომა იქნება, ცხადია. როგორ უნდა გავასწოროთ ეს შეცდომა? როგორ? ეს ა. ხო, აი ძალიან კარგი შემთხვევა, ხო, ზუსტად მაგას მაგას ვამბობდი, რატო აეძრო ტესტ სახე? არა. რა არის ნალი? არ გადაეცემა, ინტიკაც ქარი გადაეცემა. ანუ ესე იგი brain-მა, ესე იგი null pointer exception-ი ამოვარდა, აგერ პატივცემა სად არის? კარჩი, ნუ მოგეთ, null pointer exception ამოვარდა. ამ ხაზზე რატო გამოვარდა null pointer exception? იმიტომ რომ display არა ყო. Change listener-ი დასეტილი არისო, რატო? ხო, იმიტომ რომ აქ ცალკე შექმნილი, ანუ ცალკე შექმნილი ობიექტი, ანუ ეს ობიექტი როდესაც შექმნილი ცხადია, ეს დასეტილი არა, ეს ნალის ტოლია. შესაბამისად, ნალი როდესაც მაქვს მასში, რა ვიცი, სადმე ნალი თუ ხდება, არის ყოველთვის ცუდი იდეა. არასოდეს ნალი არ უნდა ხდებოდეს. რაღაც შეგვიძლია დავწეროთ ასეთი კოდი, თუ ეს არ უდრის ნალს მხოლოდ მაშინ გამოვიძახოთ, რაც იქნება ასევე ცუდი. ანუ როგორ შეგვიძლია ეს გავასწოროთ? კონსტრუქტორში, კი ბატონო, რა გავაკეთო? რა მივანიჭო? ხო, ესე იგი რაღაც დებილი, ესა რა ქვია, ობიექტი შევქნათ inner class-ით და რაღაც არიელი მეთოდი, ესე იგი თუ დეფოლტად, ნუ რაღაც upper's display change upper's არაკეთებდეს რა, ასეთი ობიექტი იყოს. გასაგებია, ხო? ამ შემთხვევაში, ნუ ესე იგი ასეთი კიდე სადღაც სხვაგანაც გვექნება, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში პირველი ტესტი მუშაობს, მეორე ტესტი არ მუშაობს, ხადი არც უნდა მუშაობდეს, იმიტომ თავიდან 0 უნდა იყოს. ახლა მოდი გავასწოროთ ეს 0 რო იყოს მეორე თავიდან. ესე იგი ეს დეფოლტ საწყის მნიშვნელობა უნდა ქონდეს 0. მაგრამ ახლა რო გავუშვა, რა მოხდება? პირველი ჩაიჭრა. რატო ჩაიჭრა პირველი? ხო, იმიტომ რომ 100-ზე ჩაიჭრა, ესე იგი უნდა დაებრუნებინა 1 2 3 და დააბრუნა 0 1 2 3. როგორ? ხო, რატო? იმიტომ თავიდან 0-ით დაიწყო. ესე იგი თუ ახლა სადღაც კოდში უნდა მქონდეს, უნდა გავაკეთოთ ცვლილება, რომ თუ 0-ით იწყება, თუ ისა რა ქვია, display caret 0-ზე არის 0-ის ტოლი, მაშინ რა უნდა გავაკეთო? Displays მივანიჭოთ display substring 1. როგორ? ხო, მოდი ახლა ჩავთვალოთ. ჯერ მთელ რიცხვებზე ამუშავდეს და. ახლა გასაგებია, ხო? ანუ ახლა ყველაფერი მუშობს. კაი, ახლა მოდი ცოტა რთულ ტესტზე, ესე იგი ამის გარდა კიდე მოდი. ხო, ესე იგი აქ პრინციპში რეფაქტორინგი უკვე ცხადია, რომ რეფაქტორინგი არის საჭირო. აი აქ, იმიტომ რომ აგერ ერთი და იგივე კოდია რა, რატო უნდა მქონდეს ახლა ეს ერთი და იგივე კოდი? აქ როდესაც შემიძლია გავაკეთო ასე, ესე იგი before ის კონდეს პატივცემული public void init მეთოდში, აი ეს შევქმნა ხო private
და ანუ ეს before იცით ხო რა შვება? ყოველ ტესტის წინ ეშვება, ყოველ ტესტის წინ ეშვება ეს before და ანუ ესე ყოველ ჯერ ეს საერთოდ აღარ მოიტ. ესე ყოველ ჯერზე ეს შექმნის ობიექტის შექმნა აღარ დაგჭირდება. კაი, მოდი კიდე ერთი ტესტი დავწეროთ. მესამე სადაც ასეთი რაღაცას დავტესტავთ რა. 0 დავამატო. კიდე 0, კიდე 0, მერე დავამატო დავუშვათ 1 და ახლა უნდა 1-იანი, ან ბევრჯერ 0-ს რო აკრებ, ნუ არაფერი არ უნდა მოხდეს. ა მოდი კიდე 1 0 შუაში კონდეს კიდე რო აბა. გასაგები ხო? ანუ 0 0 0 მერე 1 და 0 რო აკრებ, 10-იანი უნდა დამიბეჭდეს. ო, უშო, სულ ძანგა. აღარ გვინდა გაცომდე. კაი, კი, მოდი ახლა მაშინ კაი, მოდი ერთი ტესტი ასეთი გავაკეთოთ. ასეთი ტესტიც გავაკეთოთ. თუ შემყავს რაღაცა სისულელე, კაი, მოდი ჯერ არ გვინდა ეს ტესტი. არ გვინდა ტესტი. კაი, მოდი ახლა ვიფიქროთ, როგორ შეიძლება ამის გაუმჯობესება. კოდის გაუმჯობესება. აუ, ვერ ვასწრებთ. მოდი ერთ რამოდენიმე მას დავწერ და მე შემდეგზე შემდეგ სემინარზე გააგრძელებთ ამას, რა. ესე იგი, პირველი, რა შემიძლია მე რო აქ brain-ში რა შემიძლია გამომჯობესო. ესე იგი, პირველი ერთი რაც მნიშვნელოვანია, ცხადი ალბათ გასაგებია, რომ ციფრებს როცა აუკრებს, სხვა რაღაცა უნდა მოხდეს და ოპერატორებს როდესაც აუკრებს, სხვა რაღაცა უნდა მოხდეს. ანუ პლუს მინუს გამრავლება გაყოფას როცა, ხო? ანუ ეს განსხვავებული რაღაცები უნდა მოხდეს ამ დროს. ამიტომ ცალკე უნდა მქონდეს მეთოდი რეალურად push input კი არა, ცალკე უნდა მქონდეს push digit მეთოდი და ცალკე უნდა მქონდეს push ესა რა ქვია, operation მეთოდი და იმის მიხედვით პლუს დააჭირა თუ მიმატებას დააჭირა თუ რიცხვს ციფს დააჭირა, ნუ ამ შემთხვევაში ეს სხვადასხვა ორი განსხვავებული მეთოდი უნდა გამოიძახებოდეს. მოდი უცებ ვეცდები, რომ ესე იგი ეს მეთოდები დავწერო, ანუ რეალურად ესე იგი ეს ფაქტიურად push digit მეთოდის რეალიზაცია ახლა რაც აქ წერია, ხო? ანუ ამას პრინციპში კიდე ჭირდება ის, რომ რაღაც თუ რაღაც 10 სიმბოლოზე მეტი აუკრიბე, რომ ნუ აღარ აიკრიბოს მეტი, ხო? დავწეროთ public void push operation-იც. ხო? car operation. ეს operation შეიძლება იყოს პლუს მინუს განროლება, ხო, ეს caratats, cara დაგვიქვათ ესეც, არა აქ ახლა მას დიდი მნიშვნელობა. რა უნდა გავაკეთოთ, როდესაც ოპერაციის აკრება მოხდება? ა? არა, არა, operation-ი როდესაც გადმომეცა. ესე იგი, აქ რა ასაკეთებს კაცო ეს? აი 1 2 3 პლუსი, აფე არ წაიშალეს, პლუს დაიმახსოვრა, რომ პლუსია და მერე რო აკრიბე 5, აა მერე წაიშალა ეს 5-იანი დაწერა. გასაგებია, ხო? ანუ როგორღაც ეს state-ი უნდა მივახვედროთ. ამიტომ მე პირველი რაც ჭირდება არის, რომ უნდა შევინახო რა ოპერაცია, ესე last operation რა მაქვს. ასევე უნდა შევინახო last number-ი რა მაქვს. იმიტომ რას უნდა მიუმატო, რა ხო უნდა გავიგო. ესე იგი, აქ როგორც კი ოპერაცია მოხდა last numbers. მოიცა ეს ქარი კი არა, string-ია. last numbers უნდა მივანიჭო რა? ესე რა ქვია, display-ზე რაც მაქვს ის. last operations უნდა მივანიჭო ოპერაცია. ოპერაცია და ახლა უნდა ესე იგი, ეს რატო? ხო. ესე იგი, last operations-ი ოპერაცია და ახლა რა უნდა გავაკეთო აქ? როგორ? ვერ გავიგე. ესე იგი,
მე აქ უნდა როგორღაც დავიმახსოვრო ის state-ი, რომ მე რო აქ პლუს რო დავაჭირე, ამის მერე რო ვიღაცამ რიცხვები აგრიბოს, უნდა ესე იგი აქ პირდაპირ კი არ უნდა მიეწევოს ეს ყველა, არამედ უნდა განულდეს და თავიდან დაიწყოს ეს რიცხვების აგრება. გასაგებია, ხო? ამიტომ აქ მე უნდა მქონდეს, ნუ რაღაც ეს რაღაც ბულიან ცვლადში შევინახოთ და უშუალოდ state-ი უნდა განულდეს თუ არა, ესე რა ქვია, დავარქვათ ესე იგი private boolean should clear on next digit input. ხო, რაღაც ამხელა რაღაც. რომელიც თავიდან იქნება false. რა? ჯან გასა ან when it is sunday და is sunny outside და რაღაც ასე. ხო, ანუ კა დიდი სახელები კარგია. ხო, ესე იგი, აქ, ესე იგი, ამ პატივცემულ სახელს ვეტყვით, რომ true უნდა განულდეს და აქაც პრინციპში იგივე გავაკეთოთ, რა. თუ ესე რა ქვია, ესე იგი, should რაღაცა უდრის false რაღაცა, ესე იგი, თუ should რაღაცა არის true, მაშინ უნდა გავანულოთ ფაქტიურად ეს display. Display უნდა გავხადოთ ცარი. ა, ხო, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს display ცარი, ანუ ციფრი რო შევიყვანე, ამის მერე უნდა ეს მოხდეს, ესე რა ქვია, true story, ესე იგი, false story უნდა მოხდეს, ხო, რომ კიდე თავიდან სულ არ განულდეს. ხო, ესე იგი, წესით ახლა აქ unit test-ებით უნდა წერდეთ ამას, რაღაცნაირად მარტივი იქნებოდა, მაგრამ ნუ, კაი, არა უშვებს. კაი, მოგეთ, იდეაში, ესე იგი, ახლა რო გავუშვებ. ა, ხო, input digit ქონდა აქ. ა, ხო, ესე იგი, ყველგან პრინციპში ეს შესაძლებელი გვაქვს ახლა ყველგან digit-ზე. ხო. აუ. ხო, ახლა უკვე მეზარება. всё, ესე იგი, ეს გასწორდა წესით. სადღაც სხვაგან გვექნება შეცდომა. ა, არა, გვაქვს. როგორ არ გვაქვს, კაცო, იქიდან 19-ს ვიძახებდით და. არა, არა, ეს რო unit test-ები რომ მუშაობს, არაფერს არ ნიშნავს. ესე იგი კონტროლერი სად არის? კონტროლერში. ა, ხო, კონტროლერში შეცდომა იქნება, დიახ. აი აქ digit გამოვიძახოთ. ა, მოდი ესე აქ შევამოწმოთ რა, თუ ციფრია, როგორ შევამოწმოთ ციფრი თუა? ა? ესე იგი, თუ ციფრია, ანუ ესე იგი, თუ ესე იგი, სიმბოლო ჯერ ავიღოთ car input in udris ქარეთ 0. ორ წუთში დავამთავროთ. ესე იგი, თუ 0 1 2 3 4 5 6, ახლა ძალიან დებილურად შევამოწმებ, უცებ. ა, ხო, პირდაპირ არის ისდი. მეც მაგარი. Is digit არის, ბაზარი არ არის, input-ი. Машин გამოვიძახოთ digit input-ი. ხო? თუ არა და ან პირდაპირ ახ სხვას არ გავაკეთებ push operation input. კაი, მოდი ახლა ეს გავუშვათ და ნახოთ რა გამოვიდა. Oops. unit test-ები გიარა და ეს უნდა გავუშვათ main-ი. გავუშვათ. აა. run as java application. ხო? 1 2 3 ესენი შევიყვანე, პლუსი თუ შევიყვანე. რატო არაფერი არ დაბეჭდა პლუსი რო შევიყვანე? ხო, იმიტომ რომ არა, ესე იგი, ხო, ანუ რამე შეიცვალოსო, არ უნდა, ანუ აფერი არ უნდა შეცვლილიყო პრინციპში, სწორია, ანუ არაფერი არ უნდა შეცვლილიყო და ამიტომ, ესე იგი, შეგვიძლია ჩავთვალოთ დისპლეიზე იგივე ეს წერია.
აა 4-იანს როცა დავწერთ, ნუ ესე იგი დისპლეიზე უკვე 4-იანი დაეწერება, 5-იანი შუა 7-იანი, ნუ ახალი რაღაც დაეწერება. ახლა აქ მოდი ეს პლუს მაინც გავაკეთებ ოპერაციას. აა ესე იგი თუ მოდი ძალიან დებილურად გავაკეთებ. ესე იგი ოპერეიშენი რაც გადმომეცა ეს თუ არის ტოლი ტოლობის. მაშინ გავაკეთოთ რო რომელი საათია? ძალიან გადავწდით? Process equals მეთოდი და ამ მეთოდს სამწუთში დავწერ. სამწუთში მორჩები, მარე არაფერი აღარ არის დარჩენილი. To last operation არის პლუსი. მაშინ აუდგეთ და ასეთი რაღაცა გავაკეთოთ. ესე იგი ჯერ სანამოს გავაკეთებ int first მინდა სიმბოლო, რომელიც არის last number რაც შევინახე, ხო? Last number წერტილი, კი არა, პირიქით. int ჯერ parse int last number-ი, ხო? ესე იგი ეს გვინდა, მეორე გვინდა second მეორე number-ი, რომელიც არის აქ display-ზე რაც არის. და 2 პლუსია, ესე იგი მე რა უნდა გავაკეთო ფაქტიურად? ესა რა ქვია? მოდი ეს result-ი იყოს. Int result-ი. ესე იგი ეს results უნდა მივანიჭო first დამატებული second. ხო? არა, გვახსენე. ორი წუთიც მოიცადე, კაცო. და რა უნდა გავაკეთო ამ დროს? დისპლეი უნდა განვაახლო. დისპლეი უნდა განვაახლო. ასე დებილურად განვაახლოთ. და აქ გამოვიძახოთ, რომ დისპლეის განახლება მოხდა. თავიდან 0 იყოს, კაი. ხო, ესე იგი აქ შეგვიძლია, ნუ სხვაებს მოდი ახლა შევამოწოთ, რომ ეს მართლა მუშაობს, მართლა რომ მუშაობდეს გამიკვირდება. ხო, 123 ესე იგი დავუმატოთ უდრის 0-ს, რატო? როგორ? ა last operation-ი არ შეგვინახია? შეგვინახია? ხო, ეს არის unit test-ებს რო არ წერთ მაგის ბრალი. აა, sorry, მართალია, ბოლო ოპერაცია ტოლობა იყო, ანუ ეს else-ში უნდა გავაკეთოთ. ხო, აბა 2 3 4 აა მოიც ბევრი გავაკეთე. პლუსი 1 2 12 მოკლედ. უდრის. კაი, მოკლედ. კაი. დავიკიდეთ unit test-ები უნდა ამ ყველაფერს, რომ ასეთი რაღაცა არ მოხდეს.